ხაწლიანი ძებნის შემდეგ თურქეთიდან საქართველოში ბესიკ ხარძიანის მკვლელობაში მსჯავრდებული ფარიდ გურბანოვის ექსტრადირება განხორციელდა. გურბანოვი სამივე ინსტანციის სასამართლოს მიერ მსჯავრდებულია შეკვეთით განზრახ მკვლელობის ცეცხლსასროლი არაღისა და საბრძოლო მასალის მართლაწინააღმდეგოს შეძენა შენახვა ტარების საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის და ყალბი ოფიციალურ დოკუმენტის გამოყენების ფაქტებზე და მისჯილი აქვს უვადო თავისუფლების აღკვეთა. რაც შეეხება მის თანამზრახველს უცხო ქვეყნის მოქალაქეს, მას მკვლელობაში დახმარებისთვის 19 წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. მისი დაკავებისა და ქართული მართლმსაჯულების წინაშე წარდგენის მიზნით წითელი ცირკულარით საერთაშორისო ძებნა გრძელდება. საქართველოში თქვენი ექსტრადიცია განხორციელდა საქართველოში არსებულ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით, რომელზეც დამდგარია სამივე ინსტანციის სასამართლოების გამამტყუნებელი განაჩენი. კერძოდ 2015 წლის 28 მარტს თბილისში, არავდის ქუჩა ნომერ 25-ში, ბესარიონ ხარძიანის დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობის საქმეზე სასამართლოს განაჩენით ცნობილი ხართ დამნაშავედ, ასჯელი სახე და ზომად განგესაზღვრათ უვადო თავისუფლების აღკვეთა.